მთლიანად საქართველოს მინდა მიულოცო ოჯახის სიწმინდის დღე. ეს მნიშვნელოვანი დღესასწაულია, რომელიც საქართველოს ეკლესიის ინიციატივით 10 წლის წინ დაწესდა. დღევანდელ სამყაროში ბევრი რამე დგას გამოწვევის წინაშე და მათ შორის გამოწვევის წინაშე დგას ის ტრადიციული გაგება ოჯახისა, რომელიც 1000 წლეულებია მოგდგამს, როგორც საქართველოს, ისე ზოგადად სამყაროს. დღეს ბევრი რამე ცდილობენ, რომ ბევრი რამე კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენონ, ბევრი რამე ამოატრიალონ ღირებულებითი თვალსაზრისით და ამიტომ მნიშვნელოვანი არის ეს ინიციატივა, რომ საქართველოს ყველა მოქალაქე ამ დღეს განსაკუთრებით გამოხატოს თავისი დამოკიდებულება ოჯახური ღირებულებების მიმართ. კერძოდ, დამოკიდებულება უფროსების პატივისცემის მიმართ, დამოკიდებულება სტუმარ მასპინძლობის მიმართ, დამოკიდებულება ის, რომ ოჯახში, როგორც დღეს მეუფეშიომ აღნიშნა, რომ ეს სამი ეპოსტაზი, რომელიც ოჯახშიც არის, სადაც არის მამა, სადაც არის დედა, სადაც არის ბავშვი, სადაც არის კაცი, ქალი და ბავშვი, ეს გაგება ოჯახისა, რომ იყოს სულად აღქმული და წარმოჩენილი ხალხის მხრიდან. თქვენ იცით, რომ საპარლამენტო უმრავლესობამ დაინიცირა კონსტიტუციური კანონის პროექტი ოჯახური ღირებულებების და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ. ჩვენ დღეს ბოლო დღე იყო საყოველთაო სახალხო განხილვისა ამ კონსტიტუციური ცვლილების და ფაქტობრივად დღეს ის 100,000-ობით საქართველოს მოქალაქე, რომელიც გამოვიდა თბილისში, რომელიც გამოვიდნენ საქართველოს სხვადასხვა კუთხეში, დღეს ფაქტობრივად შედგა რეფერენდუმი ამ კონსტიტუციური კანონის პროექტზე და დღეს ქართველმა ხალხმა ამ კონსტიტუციურ კანონ პროექტს თავისი გამოსვლით, თავისი ხმის გაგონებით დაუჭირა მხარი. ახლა ეს უკვე პარლამენტის ვალდებულება არის, რომ ეს რეფერენდუმი ხალხისა გადააქციოს კანონად და ჩვენ დავიწყებთ უკვე საპარლამენტო განხილვას კონსტიტუციური კანონის პროექტისა და ახლა უკვე დაუდგება ოპოზიციას ჭეშმარიტების მომენტი, როდესაც მას მოუწევს თვალში ჩახედოს აი ამ რეფერენდუმში მონაწილე ხალხს, რომელიც დღეს გამოვიდა საქართველოს ქალაქებში და მიიღოს გადაწყვეტილება, ის დგას ქართული ხალხის მხარეს თუ ის დგას რაღაცა პატარა ჯგუფების მხარეს, რომლებიც ცდილობენ ზუსტადაც რომ ღირებულებები შეურყიონ სხვადასხვა ქვეყანაში შეარყიონ ღირებულებები და მათ შორის საქართველოს. აი ესე დავიწყებ და მოვუყვები. აი ესე დავიწყებ. თქვენ გაქვთ კითხვა, არ გაქვთ? თქვენ გაქვთ კითხვა? აი ესე მივუყვები. თქვენი კითხვა. აი მივუყვები. გაირკვა დღეს ფიზიკურ პირებსაც შეეხებაო. თქვენი კანონ პროექტის მერვე მუხტის მესამე როდისთან დაკავშირებით ეს წინება თქვენ ხომ საუბრობდით იმაზე რომ მხოლოდ ორგანიზაციებს შეეხებოდა და ირკვევა რომ ფიზიკურ პირებს როდის შეეხებოდა აი ხედავთ თუ რატო ყოფილა კარგი რომ იკითხონ კანონი იკითხონ პროექტი და უსვინონ და დაესწრონ მოსმენებს აი ეს არის სადამ ოპოზიცია და მედიის ნაწილი და NGO-ები იყვნენ მაგიდაზე ბრახუნით დაკავებული და ყვირილით ცდილობდნენ რომ ჩაეხშოთ დისკუსია, მათ რომ მოესმინათ, ნახავდნენ როგორ განიხილებოდა ეს პროექტი. მათ შორის ამ საკითხს, რაზე თქვენ საუბრობთ, მეორე მოსმენის დროს იყო ეს პლენარულ სტომაზე განხილვის დროს იყო ამაზე საუბარი და დასმული ეს საკითხი. არ ეხება ეს კიდე ტყუილი არის თითქოს ეს არის ფიზიკური პირების რეგისტრაციაზე, არის აბსოლუტურად ტყუილი. ეს ეხება მოკლედ მისმინეთ და ტყუილია თითქოს რეგისტრაციაზეა საუბარი ფიზიკური პირების ეს ჩვენ თავიდან განვაცხადეთ რომ ჩვენ ის მკაცრი ამერიკული მიდგომა არ გვინდა რომ გადმოვიღოთ რაც არის აშკარად არის ძალიან მკაცრი ამერიკული მიდგომა ჩვენ რბილი მიდგომა გვაქვს და ფიზიკური პირები არ ექვემდებარებიან რეგისტრაციას რაც შეეხება ამ პუნქტს კიდევ ერთხელ ეს იყო მეორე მოსმენის დროს განხილული საკითხი და გულისხმობს ინფორმაცია არის ეს გულისხმობს მაშინ როდესაც არის ხოლმე საჭირო ინფორმაციის მოპოვება, როდესაც ხდება მოკვლევა, ასე ვთქვათ, ამა თუ იმ ორგანიზაციას დაკავშირებით, პირებს ვალდებულება აქვთ, რომ მიაწოდონ ეს ინფორმაცია, როგორც იურიდიულ პირებს, ისე ფიზიკურ პირებს. და არა, ინფორმაციის მიწოდების ვალდებულება. აქამდე არ ეხებოდა ფიზიკურ პირებს. ამას ამბობდით, რომ არავითარ შემთხვევაში უბრალოდ რეგისტრაცია არ ეხება ფიზიკურ პირებს, რა შუაშია. არც ინფორმაციის მიწოდების ვალდებულება არ ეხებოდა ფიზიკურ პირებს. ბატონო, ხომ ვიტყვები, რომ საუბრობთ ინფორმაციის მიწოდების ვალდებულება ფიზიკურ პირებზე არ ეხება. მეორე და უყურეთ დღეს რომ უყურეთ აი ხო ხედავთ აი რამხელა პრობლემა არის როდესაც წერა-კითხვა ეზარება ადამიანს და ურჩევნია ბრახაბრუხი და ყვირილი
მეორე მოსმენის დროს იყო ეს განხილული. მეორე მოსმენა მოგეხსენება თუ იყო 2 კვირის წინ. ან ეს 2 კვირის წინანდელ ამბავი ახლა რო აღმოაჩინეთ რაღაცა. მე ცალკე ისტორია არის და საქმე ეხება სადაც ყუილია თითქოს რეგისტრაციაზე და ასე შემდეგ არის. აი კარგია რომ დაასწორეთ. იმიტომ ინფორმაციის მოპოვება არის საჭირო ხოლმე ცალკეულ ორგანიზაციასთან დაკავშირებით და ყველა ვალდებულია როგორც ორგანიზაცია ისე ფიზიკური პირი მიაწოდონ ეს საბოლოო. ეს ნიშნავს თუ არა კანონის ბატონო. ანიშნავს იმიტომ რომ კანონის კიდევ ერთხელ კანონის არსი რა არის მისი რეგულირების სფერო არის ის არიან ორგანიზაციები რომელსაც აქვს 20%-ზე მეტი უცხოური დაფინანსება ამის შეფერე არ იცვლება საუბარია იმაში რომ ამის აღსრულებისთვის მნიშვნელოვანი არის რომ სათანადო ინფორმაციის მოპოვება შეეძლოს სათანადო მეორე ეტაპზე განხილვის დროს შემოვიღეთ როცა ამბობ აი შენ ყურადღებით უსმედით განხილვას ოპოზიციონერი დეპუტატების მონაწილეობდნენ ამ განხილვის პროცესში აი კონკრეტულად რა მომენტში გაჩნდა ეს ჩანაწერი იმიტომ რომ სხდომის მიმდინარეობის დროს ამ საკითხზე ყურადღება არავის არ გაუმახვილებია. რა ვიცი, აბა მე როგორ გითხარ? განხილვა დასრულდა მეორე განხილვა დასრულდა და შემდეგ ჩაამატეთ არა, ეს იყო პლენარული სხდომის განხილვის დროს მეორე მოსმენის განხილვის დროს. კითხეთ მოხსენებას, გადაახვიეთ უყურეთ ყველაფერი არის. ამ პროცესში მოისმინეთ ოპოზიციისგან. მოკლედ აი გასაგებია, უყურეთ რა თქმა უნდა არ მოისმენთ, არც ოპოზიციას ბოლომდე წაკითხულიც არ აქვს წინამძღოლში. არც თქვენ გაქვთ წაკითხული, შინაარსი არავის არ აინტერესებს. თქვენ გაინტერესებთ ამაზე ყვირილი იყურებით საზღვარგარეთო უცხოეთიდან რამე განცხადება იყოს რომ მე ამაზე აყვირდეთ აი ეს არის სამწუხარო რეალობა ქართველები იყურებიან რა სიტყვის რომელიმე დეპარტამენტი და რომელიმე პოლიტიკოსი უცხოეთიდან ნუ ახლა რა გითხრათ ახლა ვისაც აქვს სურვილი ისმენს და არის ჩართული აი ხო ხვდებით რომ ეს არის პრობლემა პარლამენტის რუსეთის მოქალაქეებს, ვინც ებრძვის პუტინის რეჟიმს და ვინც თბილისის აკადემიებს ესწრებაო, ანუ რუსი პროპაგანდისტი კრემლის იდეოლოგია ამბობს, რომ კომუნიკაცია მქონდა საქართველოს პარლამენტის წევრებთან. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამასთან დაკავშირებით და დღეს რა სახის თანამშრომლობა თუ კომუნიკაცია არსებობს საქართველოს ხელისუფლებასა და მოსკოვში? მე რუსულ ტელევიზიებს არ უყურებ, თქვენ ხართ ამით გატაცებული და თქვენ თუ უყურებთ შეგიძლიათ დაუსვათ კითხვა, ვისაც უყურებთ. საკომუნიკაციო არხები არსებობს საქართველოს ხელისუფლებასა და რუსეთის ოფიციალურ პირებს. არანაირი ერთადერთი არხი არსებობს რუსული ტელევიზია, რომელსაც თქვენ უყურებთ და ეს არის თქვენი კომუნიკაცია რუსეთთან. და შესაბამისად მე გუშინ ვთქვი რომ რადიკალური ოპოზიცია მისი მედია არის რუსული რბილი ძალა სინამდვილეში საქართველოში. აი დღეს დაამტკიცეთ თქვენი რბილი ძალობა იმით რომ უყურებთ რუსულ ტელევიზიებს, იქ რაღაცა საუბრობს ვიღაცა და გახართ და ამის გაქვთ ისტორიას. რბილი უყურებთ აი დეზინფორმაციას და პროპაგანდას. საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობები გაწყვეტილია პუტინის მარჯვენა ხელი ამბობს რომ პარლამენტის წევრებს ველაპარაკეო. ეს არ არის სკანდალური განცხადება. არ უნდა გავაშუქოთ, არ უნდა მივაქციოთ ამას ყურადღება. ასე მუშაობს რბილი ძალა, როდესაც პროპაგანდისტულ ნარატივს თქვენ ჩართავთ ტელევიზორს და რატომღაც თავთ ამ რუსულ არხებს რატო რთავთ, გადმორთეთ. ქართულზე გადმორთეთ, უყურებთ ამ პროპაგანდას და მე ამ პროპაგანდაზე გაწყობინებენ სიუჟეტებს. აი ეს არის რბილი ძალის მოქმედების მაგალითი და მეტი როგორ აგიხსნათ, აი ეს არის რბილი ძალა. არ ვიცი, ეს საერთოდ არ ვიცი რა თემა არის, არ ვიცი. აი შემდეგ მივყვევით როგორ გადა. აი რიგი არის. შვენიერი რიგი არის, მარცხნიდან და მარჯვნიდან. გისმენთ? რამდენიმე კითხვა მაქვს და კი ბატონო. ერთს ვერ დავსვამ, ნატაშკა რამდენიმე და მოდით დავსვათ. კანონის ირგვლივ დისკუსიის საჭიროება და როგორ ეს მის ხელისუფლებას როდესაც პარტიარები იყო კანონის ირგვლივ დისკუსიაზე საუბრობენ და არა კანონის გაგატყობაზე.
რაც ეს ცოტა იმედის მომცემი არის, რომ 2 თვის თავზე, მას შემდეგ რაც მოხდა ინიციირება ამ პროექტის, როგორც იქნა გამოითქვა სურვილი შინაარსობრივი დისკუსიის. აქამდე ამას ვამბობდით ჩვენ და ვიხვეწებოდით და ყველას თავაზობდით, რომ იქნებოდა ეს NGO ოპოზიცია თუ უცხოელი აქტორები, ყველას თავაზობდით შინაარსობრივ დისკუსიას. ნაცვლად ამისა, ჩვენ მივიღეთ რუსული სტილის პროპაგანდა ამ კანონის წინააღმდეგ, როდესაც ხდებოდა მოხდა იერარქიის მიწეპება და სუფთა რუსული სტილი დისკუსიის დაბლოკვისა და ნაცვლად ევროპული მიდგომისა რა ყოფილიყო შინაარსობრივი დისკუსია, იყო რა თქვა სლოგანებით და ლოზუნგებით საუბარი და დაბლოკვა და აკრძალვა დისკუსიისა და მსჯელობისა. თუკი ახლა ვინმეს აქვს სურვილი, კი ბატონო, ჩვენ ყოველთვის, აი, მთელი ჩვენი სიძლიერე ქართული ოცნების არის შემდეგში, რომ ჩვენ არასდროს არ გაურბივართ შინაარსობრივ დისკუსიას. და თქვენ გახსოვთ, როდესაც ეს პროექტი დაინიციდა, მაშინ ოპოზიცია და NGO-ები ამბობდნენ, რომ არ შევიდეთ შინაარსობრივ დისკუსიაში, ვინაიდან ეს არის ქართული ოცნების ველი. ძალიან კარგად იციან, სადაც შემოვლენ შინაარსობრივ დისკუსიაში, იქ მათ არც ცოდნა, არც კომპეტენცია, არც ქვეყნის სიყვარული არ ყოფნით, რომ ამ თემაზე იმსჯელონ. და ამიტომ იყურებიან სიგნალს ელოდებიან უცხოეთიდან, როგორც კი მიიღებენ რაიმე განცხადებას, ეს არის მათი სიგნალი, რომ გამოვარდნენ და დაიწყონ ყვირილი საქართველოს პარლამენტში. და ამას ხედავდით ჩვენ ოპოზიციის მხრიდან, აყვირდებოდნენ განცხადების მიხედვით. ვისაც უნდა შინაარსზე საუბარი, ვისაუბროთ იმაზე. ბატონო, როგორც შეაფასებით აქციებზე უცხოელი პოლიტიკოსების მსვლას, ვის ინტერესებში არის თქვენი აზრით ეს ყველაფერი და ვინდა ამ აქციებში? ამაზე მე გავაგზავნე. ხო, ნუ მე ამაზე თქვი, ესეც არის ტიპიური საბჭოთა მიდგომა საკითხის მიმართ, როდესაც და ეს რო არ ეხებოდეს ევროკავშირის წევრი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრებს, ადამიანი ნახავდა პირდაპირ ანაბეჭდ საბჭოთა ან რუსული მიდგომისა. კერძოდ, როდესაც შენ რაღაცა არ მოგწონს სხვა ქვეყანაში და შენ გახარდა ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლების საწინააღმდეგო მიტინგზე გამოდიხარ სიტყვით. ხა ამაზე დიდი აგითხათ, აი არასწორი საქციელი, რაც ჩვენ ვიხილეთ ლიეტუველი და ესტონელი მინისტრების მხრიდან ქართული ხალხის მიმართ, რაც პრინციპში არის უარყოფა იმ მეგობრობისა, რომელიც ჩვენ ხალხებს შორის არის, იმ სოლიდარობისა, რომელსაც ქართული ხალხი 80-იანი წლების ბოლოს იჩენდა ლიეტუველი და ესტონელი ხალხის მიმართ დამოუკიდებლობისთვის ბრძოლასთვის და აი ეს რამდენიმე პოლიტიკოსი იმისთვის რომ საკუთარი პოლიტიკური გადმოსახედიდან რო უყურებს ამ ყველაფერს და მზად არის რომ წყალში გადაყაროს ის მეგობრობა, რომელიც ჩვენს ქვეყნებს შორის არის, აი ეს არის სამწუხარო. რა თქმა უნდა, არის აბსოლუტურად მიუღებელი არაევროპული ქცევა, როდესაც ჩადიხარ სხვა ქვეყანაში და იქ არჩეული ხალხის ხელისუფლების საწინააღმდეგო მიტინგზე გამოდიხარ. არა თუ სამი განცხადება საკეთებ კომენტარ, მიტინგზე გამოდიხარ. სადამდე, აი სადაური მიდგომა არის და ეს არის ევროპული მიდგომა. და ამან ჩვენ რა თქმა უნდა დაგვამწუხრა და დაგვაფიქრა იმაზე, რომ როგორც ჩანს ზოგიერთებს ქვეყნის შიგნით რომ NGO-ები და ოპოზიცია ევროკავშირის საბჭოთა კავშირი გონია ეს დიდი ხანია ნახეთ, რომ გვეუბნებიან რომ ცალფეხზე ვიდგეთ და ჩვენ დისკუსია კი არ გქონდეს და მოლაპარაკება ევროკავშირთან, რამეთ უნდა გქონდეს მორჩილება და უკრიტიკო გაყოლა ყველა საკითხზე, როგორც ჩანს ზოგიერთ უცხოელ პოლიტიკოსიც ასე გვიყურებს და თავის თავს უყურებს, ჩვენ გვიყურებს როგორც რაღაც პატარა ქვეყანას, ნახევარ ქვეყანას, რომელზეც შეუძლია მითითებები მისცენ და იმის ჩვენ გვინდა ევროკავშირში შესვლა და არა საბჭოთა კავშირში და როდესაც ჩვენ ქვეყანაში ჩამოდიან სტუმრად და ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლების საწინააღმდეგო მიტინგზე გამოდიან, ეს არ არის ევროპული ქცევა, ეს არის საბჭოთა ქცევა. გახშირებული და მიზანმიმართული შეტევა ხელისუფლებისა და მისი ოჯახის წევრებზე. ახლა მაგალითად მიხეილ ყაველაშვილისა და მიხეილ შვილის ბიზნეს აბერტ უნდა გამოვცხადონ ბოიკოტი, რაც ნიშნავს ამის მერე მიზანმიმართული შეტევა ხომ არ არის და რას ემსახურება ეს ფონდი არის ბოლოკაჟში. ხო, ნუ ეს რაც შეეხება ბულინგი, ზიზღისენა, ეს ყველაფერი ჩვენ ხო ამას პირველად არ ვხედავთ. სინამდვილეში ჩვენ თუ ჩაუფიქსებით, ჩვენ მივიღეთ რაღაც გარკვეული NGO-ების და
ოპოზიციის სიმბიოზი, გარკვეული კასტა ზიზღის მრქვეველების ამ ქვეყანაში, რომლებიც ფსევდოლიბერალურ რაღაც ღირებულებებს ამოფარებული ფაშისტური, რომლებსაც ფსევდოლიბერალურ ღირებულებებს ამოფარებულებს ფაშისტური ფრონტი აქვს გაშლილი საქართველოს. სინამდვილეში ეს არის ჩვეულებრივი ფაშიზმი, რასაც ჩვენ უყურებთ, როდესაც მიდის ადამიანების გარიყვის მცდელობა და ეს პირველად არ ხდება და ამას აკეთებენ ევროპის სახელით. აი ამაზე მეტი უტიფრობა რა უნდა იყოს უცხოური ფულით და ევროპის სახელით ფაშისტური მიდგომებით გამოსვლა საქართველოში, როდესაც ხდება ადამიანების მონების ძახილი, მათი ოჯახის წევრების დატერორება, ფსიქოლოგიური ზეწოლა, სოციალური იზოლაცია გახსოვთ თქვენ განცხადებები ადრეც და ახლაც ხომ რომ გავრიყოთ, ხელი არ ჩამოვართვათ, ცალკე შევაგდოთ რაღაც ბანაკებში ალბათ რომ მისცეს შესაძლებლობა შეყრიდნენ სადღაცას. აი ეს არის სუფთა ფსევდოლიბერალურ ღირებულებებს ამოფარებული ფაშისტები, რომლებიც არის სიმბიოზი გარკვეული ნაწილისა NGO-ებისა და ოპოზიციის. ხო, კიდე ერთხელ რაც შეეხება ქალბატონის სალომეს განცხადებას. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ეს არის კონსტიტუციის დარღვევა, იმ კონსტიტუციისა, რომელიც მას არ აინტერესებს, ეს გავიგეთ უკვე რამდენჯერმე და ამიტომ აქ დიდი მოლოდინი არც გვაქვს, რომ მას რაიმე ღირებულებას ხედავდეს ის ქართულ კონსტიტუციაში. ეს კონსტიტუცია მისი არ არის. ამ კონსტიტუციისთვის მას სისხლი არ დაუღრია, ამ კონსტიტუციისთვის მას არ უბრძოლია. ამ კონსტიტუციისთვის ქართულმა ხალხმა ვიბრძოლეთ, ვინც აქ ვიყავით, ბავშვები ვიყავით, თინეიჯერები, მოზრდილები თუ დასულები, ჩვენ ვიბრძოლეთ ამ კონსტიტუციისთვის და ამ კონსტიტუციისთვის და მას ეს კონსტიტუცია თავისად არ მიაჩნია და ეს არის შედეგი. ეს არის შედეგი, როდესაც კონსტიტუცია შენ გულთან ახლოს არ არის, მაშინ ამ კონსტიტუციას ისე თელავ, რომ არანაირი ემოციაც კი არ გიჩნდება ამაზე. ამიტომ ეს არის მთავარი პრობლემა. რაც შეეხება ლიდერობას თუ რაღაცა ჯგუფებისა, ამას ისევ ხედავთ, რაც და როგორ არის. ოპოზიციაში სინამდვილეში არანაირი საკუთარი ნება არ გააჩნიათ. როგორც დაულაგებენ მათ გარედან, რა კომბინაციით უნდა იყვნენ, ზუსტად ისე დაალაგდებიან, არც მეტი, არც ნაკლები. კარგი, შემდეგ აი, პირველი არხია. ბატონო შავა. ორ თემაზე მაქვს კითხვა და სხვას არ შეხედოთ, რომ დაამთავროთ პასუხს, იმიტომ რომ შეიძლება ჩაკითხვაც გქონდეს. კითხვას გისვამთ, აი იმაზე საუბრობთ მინისტრების ჩამოსვლაზე, სენაზე გამოვიდნენ საწინააღმდეგო აქციაზეო, ხელისუფლების და რაღაცნაირად ცდილობთ ისინი წარმოაჩინოთ თითქოს ქვეყნის კი არა თქვენი მტრები არიან, ანუ ასეთი წარმოდგენა გაქვთ. მე მინდა გითხოთ, რომ აი საგარეო კომიტეტის თავმჯდომარეები რომ ჩამოვიდნენ, თქვენ დღეს თქვენმათ არ შეხვდით. იმათ მეგობრობაზე რომ საუბრობთ, თქვენ აქ ჩამოსულ სტუმრებს არ შეხვდით, ბატონო შალვა. და ერთი კითხვა მაქვს ჩაკითხვა, აი სუვერენიტეტის დარღვევაზე ხშირად საუბრობენ თქვენი პარტიის ლიდერები და სხვათა შორის ლანცბერგისიც ამბობს, რომ როცა ევროკავშირის წევრობა გინდა ის გარკვეულწილად სუვერენიტეტის დარღვევაა, რადგან თუ სადღაც ერთიანდები იქ სტანდარტს უნდა შეუსაბამო, თუნდაც შენი კანონმდებლობა. და ისინი რომ რჩევას იძლებიან, თქვენ ხედავთ, რომ აქ რაღაც ნეგატიური მოვლენა. ზოგადად ამ საკითხს სუვერენიტეტის დარღვევას თუ დაკარგვას ნეგატიური კონტექსტი აღიქვამთ თქვენ? პირველი, რაც შეეხება მეგობარ ქვეყანაში ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლების წინააღმდეგ მიტინგზე გამოსვლას, ეს არის ხალხის უპატივცემულობა. ეს არის ხალხის უპატივცემულობა. ეს მნიშვნელოვანია ყველამ გააცნობიეროთ. თქვენც ოპოზიციამაც გააცნობიეროთ, ყველამ უნდა გააცნობიეროს, რომ ჩვენ თუ ამას ესე გულგრილად შევხედეთ, რომ უცხოელები აქ ჩამოგვივიდნენ და ხალხის მიერ არჩეულ ხელისუფლების საწინააღმდეგო მიტინგებში მიიღონ მონაწილეობა, მაშინ ჩვენ ერი არ ყოფილვარ და სახელმწიფო არ ყოფილვარ და ამას სამწუხაროდ ოპოზიცია ამას ამბობს. თავისი ტაშის ყრით ამ მინისტრებისთვის ტაშის ყრით ამას ამბობს ოპოზიცია. ნუ ხა NGO-ები ამას ამბობს გასაგებია, იმიტომ რომ მათი დაფინანსებულები არიან. ნუ ეს ცალკე პრობლემა არის, ჩამოვიდნენ, დადგენ მიტინგზე, რომელიც მათი დაფინანსებული NGO-ების მიერ იყო ორგანიზებული. ხა ამაზე მეტი უცხოური გავლენის ილუსტრაცია და გამჭვირვალობა რაღა უნდა მომხდარიყო იმ საღამოს. ამიტომ კიდე ერთხელ ეს არის ხალხის უპატივცემულობა, ქართველი ხალხის უპატივცემულობა, როცა ამას აკეთებს ჩვენი მეგობარი ხალხის, ლიეტუველი და ესტონელი ხალხის წარმომადგენლები, ეს კიდე განსაკუთრებით გულს კენს ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს როგორ სოლიდარობას უცხადებით მათ დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაში და ახლა თუ ესე ზემოდან გვიყურებენ ზოგიერთი მათი ხელისუფლების წარმომადგენლები, ეს რა თქმა უნდა არის ძალიან ცუდი მომენტი. რაც შეეხება მეორე საკითხს, რაც შეეხება მეორე ევროკავშირის, როგორც ნებისმიერი კავშირის და
ერთობის წევრობა იქნება ეს ევროსაბჭო თუ სხვა, იქ სახელმწიფო როდესაც წევრიანდება და შედის წევრად, იქ საერთო გადაწყვეტილებების პრინციპში მონაწილეობს. როგორც იცით, ევროკავშირში გადაწყვეტილებები მიიღება უმეტესწილად კონსენსუსით. იქ მორჩილება კი არ არის, ყველას აქვს ხმა და გადაწყვეტილებები როცა მიიღება, ჩვენს შესაბამისად გვექნება ხმა. რომ რაღაც გადაწყვეტილებები იყოს. ხო და ჯერ არ ვართ, ჯერ ნურავის სუვერენიტეტის დათმობას ნუ მოგთხოვს, რომ არ ვართ წინსწრებით და ავანსად სუვერენიტეტს არავინ არაფერს არ თმობს. ერთი. ამიტომ, არა, თქვენ რა ხარ თქვით, რომ გიწევ ასე თქვენსო რომ მოგიწევთ დათმობაო და შეეგუოთ ამ მომენტსო და ავანსად ნურავი ნუ მოითხოვს ჩვენგან. მე ასეც და კიდევ ერთხელ ევროკავშირი არის თანასწორთა კავშირი. ეს არ არის სუვერენიტეტის დათმობა. ეს არის თანასწორთა კავშირი, სადაც ყველას აქვს თანაბარი სიტყვა და თანაბარი ხმა. და ჩვენ ასეთი ევროკავშირი გვინდა. თუ სხვა რამე არის და მართლა სუვერენიტეტი უნდა დავთმოთ, სუვერენიტეტი დავთმეთ საბჭოთა კავშირში, რომელსაც დაგვიყვლა ჩვენ 21 წელს და თუ ვინმეს ახლა ევროკავშირი უნდა წარმოუდგენია საბჭოთა კავშირად, მაშინ თქვას რომ ეს არის საბჭოთა კავშირი და ჩვენ სუვერენიტეტი უნდა დავთმოთ. ნუ არასერიოზულ საკითხებზე მსჯელობ საერთოდ და მე ვწუხარ რომ სამწუხაროდ ზუსტად აი ეს ვიზიტი და არაკორექტული, არადიპლომატიური არა მეგობრული ქცევა გახდა საბაბი აი ამგვარი დისკუსიებისა, რაც უპირველეს ყოვლისა ევროკავშირს აყენებს ზიანს თავად. იმიტომ რომ ქართულ ხალხში აფუძნებს ისეთ აღქმას, თითქოს არ ვიცი, ზემოდან გვიყურებენ ზოგიერთი ქვეყნების წარმომადგენლები. მეუფეშიომ გააკეთა დღეს განცხადება. დავწიოთ ხომ არ არის? მეუფეშიომ გააკეთა დღეს განცხადება და ისაუბრა ამ კანონთან დაკავშირებით, რომ ეკლესიაშიც არიან ამ კანონის მოწინააღმდეგეები, ახალგაზრდების დიდი ნაწილი ამ კანონს უპირისპირდება და რომ დაპირისპირება არის გადასალახი. თქვენ რას აპირებთ, ელოდით თუ არა, ან ზოგადად ამ განცხადებას აღიქვამთ თუ არა იმგვარად, რომ ეკლესია არ უჭერს მხარს ამ კანონს, თუნდაც ამ დაპირისპირების გამო, რომელიც გააჩინა კანონის ხელახლა დაბრუნებამ და რას აპირებთ ამ სიტყვების შემდეგ? ჩვენ პირველი დღიდანვე ამ კანონის ინიცირებიდან ვამბობთ ერთ რამეს, რომ ნებისმიერი საკითხი არის განჯის და დისკუსიის საკითხი უნდა იყოს დემოკრატიულ საზოგადოებაში, საპასუხოდ ჩვენ შიდა და უცხოელი აქტორებისგან მივიღეთ რუსული პროპაგანდისტული მეთოდები იარლიხის მიწებებისა და დისკუსიის აკრძალვისა. ქართული ეკლესია დგას სწორედ განჯის, მსჯელობის და საუბრის მხარეს. ეს არის ის მხარე, რომელიც ჩვენ დიდი ხანია უკვე არათუ შეთავაზებული ვართ, არამედ ეს არის ჩვენი პრაქტიკა ქართული ოცნების, რომ ყველაფერზე საუბრის და დისკუსიის მომხრეები ვართ ჩვენ. სამწუხაროდ მეორე მხარეს დგას რუსული პროპაგანდა იარლიხის მიწებებისა, რომელიც ინსპირირებულია კრემლის მიერ. ამ ეკლესიას მეუფეში ამაც განაცხადა, რომ ეს ყოველ ნებისმიერი მცდელობები, რაც აქვს დღეს ახლა ოპოზიციას და იმ NGO-ებს, რას ხედავთ ჩვენ? ეს არის მცდელობა, რომ დაყონ ქვეყანა. ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანებზე ზეწოლით და გარიყვით და ფაშისტური მეთოდებით, რომელიც უცხოეთიდან დაფინანსებული NGO-ები ამკვიდრებენ საქართველოში, გარიყონ რაღაც ერთი ნაწილი და იმდენად დააშინონ ადამიანები, რომ უთხარონ, რომ შენ ან ხარ ჩვენ მხარეს, ან იქნები ჩვენი მტერი და გარიყული ჩვენგან. ფაშისტური ტიპიური მიდგომები და ბოლშევიკების მიდგომები რაც იყო. და ესეც უნდათ მათ რომ შეიტანონ ეკლესიაში ზუსტად ესეთი განხეთქილებები და დაპირისპირებები. ეკლესია ამბობს ზუსტად იმას, რაც თქვა მეუფეშიომ, მნიშვნელოვანია რომ ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ და უნდა ყველა ვართ ერთი ქვეყნის შვილები და ერთი ეკლესიის შვილები უმეტესწილად და მნიშვნელოვანი არის რომ იყოს საუბარი და დისკუსია. ორი თვე ჩვენ გარე ძალების ჩარევით გვიგზავნდნენ ქართველებს ერთმანეთთან საუბარს სინამდვილეში, იმიტომ რომ იარლიხებს აკრობდნენ გარედან ყოველ დღე განცხადებაზე აქვეყნებდნენ, რომ რამენაირად მუხტი არ ჩამცხრალიყო ამ ქვეყანაში, უფრო მეტი ზიზღი დანერგილიყო ამ ქვეყანაში, უფრო მეტი ეძახათ მოღალატე, მონა. აი ამას აკეთებენ უცხოო და დაფინანსებული NGO-ები და მათი მოკავშირე რადიკალურ პარტიებს.
რაც შეეხება ვეტოს. ვეტოზე გეტყვით ასე რომ კონკრეტულად განსაზღვრება ჩემი ვეტო კი ბატონო, მზად ვარ მეხუთედ გავმარტო ეს საკითხი. ჩვენ თავიდანვე განვაცხადეთ, რომ უნდა იყოს მსჯელობა საკითხებზე და ჩვენ ნახეთ, რომ შიგნიდან გარედან რუსული მეთოდებით იარლიყი მიაწევეს ამ კანონს და აკრძალეს დისკუსია. ბოლოს გამოჩნდა გარკვეული იმედი, გარკვეული განცხადებებიდან გამომდინარე, რომ შესაძლოა იყოს მზადყოფა შინაარსობრივი დისკუსიისა. როდესაც ჩვენთან არის ამაზე საუბარი, ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენი პოზიცია არის, რომ კანონი ახლა მესამე მიღებულია, თუ კი მზაობა არის ჩვენთან მსჯელობისა შინაარსობრივად და თუ კი იქნება საკითხები, რომელიც მათ წარმოდგენილი იქნება და თუ კი შევჯერდებით, ტექნიკური საშუალება ამის ასახვისა კანონში არის ვეტოს გზა. ორი კვირა არის ამისთვის, თუ კი ვინმეს რაიმე არგუმენტი აქვს წარმოადგენს და შევთანხმდებით, ტექნიკურად არის გზა, რომ აისახოს ვეტოში. თუმცა ამაში რა თქმა უნდა ქალბატონი სალომეს კონსტრუქციული პოზიცია არის საჭირო, რომ ის ვეტოში აისახოს თუ კი რაღაცა დისკუსია იქნება და რაღაცა შეთანხმება იქნება. აქამდე ბევრი შანსი გაუშვეს შიდა და გარე აქტორებმა, ეს კიდევ ერთი მიცემული შანსია დისკუსიისა და თუ კი რაიმაზე შევჯერდებით ამის ასახვისა. ასევე ვენეციის კომისიის დასკვნის შემდეგ ბატონო შალვა ვეტოს პროცედურის დროს ანუ კიდევ ერთხელ იმ შემთხვევაში ვეტოს დაუძლებთ აბარასვიზე. ვეტოს პროცედურის დროს ასევე ვენეციის ანუ ვერ ხდეთ თუ შეთანხმებული ვეტო არ იქნება დაუძლებთ. რა არის გაუგებარი? კონკრეტულად აი დისკუსიაზე საუბრობთ. კონკრეტულად ასევე ვენეციის დასკვნის შემდეგ და ასევე ვეტოს პროცედურის დროს. კონკრეტულად რა წინადადება შეიძლება იქნას შეცვლილი, რა კონკრეტული წინადადება გაქვთ ასევე აბა მე როგორ გითხრათ ახლა ჩვენ ორი თვე არის როგორც ხმა ღაღადებლისა უდაბნოსა შინაო ამბობთ რომ ხალხო გითხარით რაიმე არგუმენტი, გითხარით რაიმე წინადადება. ხან ამბობდნენ სათაური არ მოგწევს, ვეუბნებოდით, აბა როგორი სათაური გინდათ გითხარით. ხან ამბობდნენ ჯარიმების რაღაც სიდიდე არ გითხარით, აბა რამდენი იყოს ჯარიმა და იქნებ შევჯერდეთ. როგორც კი შევდიოდით დისკუსიაში, რომ გითხარით რა არის და მოდი იქნებ შევთანხმდეთ, იქვე კეტავდნენ და წიგნებს აბრახუნებდნენ მერხებზე. ასე რომ აი ეს იყო მთელი პროცესი, რასაც ყველა აკვირდებოდა საჯაროდ. ამიტომ არ ვიცი, ნახოთ რა იქნება სათქმელი და მოვისმენთ. განცხადებაზე მან თქვა, რომ არჩევნების შედეგი გადაწყვეტს ევროპას შეაჩერებს თუ არა ვიზის ლიბერალიზაციას, ასევე სხვა საკითხებს. მან ასევე აღნიშნა, რომ მისი ვეტო არის სიმბოლური. რას ნიშნავს სიმბოლური ვეტო და როგორ შეიძლება მისი ეს განცხადება შეფასდეს თქვენ? არჩევნების საკითხი ნამდვილად გადაწყვეტს ერთ რამეს, რომ გადაწყვეტს იმას, რომ ქართველი ხალხი დგას საკუთარი ინტერესების სადარაჯოზე. ამას გადაწყვეტს 26 ოქტომბერს ქართველი ხალხი და არჩევანი ზუსტად ეს იქნება. ჩვენ გვინდა გქონდეს საქართველოს, ჩვენი ეროვნული ინტერესები გავატაროთ, რომელიც ჩვენი ხალხისგან არის მანდატით მონიჭებული ჩვენთვის, თუ ჩვენ გვინდა ვასალი პოლიტიკოსები, რომლებიც პარლამენტში არა ხალხის ინტერესით იმოქმედებენ. არამედ გაიხედებიან რას ეთქვიან მას სხვადასხვა ჯგუფები ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ და ამ დაკვეთის მიხედვით იმოქმედებენ. არა ქართველი ხალხის მანდატით, არამედ სხვა ხალხების მანდატით, არა ქართული დროშის გულისთვის, არამედ სხვა დროშების ფრიალით და სხვა დროშებზე ტაშის კვირით. ამას ხო ხედავთ. არ უყურებთ ახლა რა ხდება ჩვენს ოპოზიციაში და NGO სექტორში. მათ თავის კერპებად გამختარი აქვთ სხვა ქვეყნის დროშები და მასაფრიალებენ და გამختარი ყავთ სხვა ქვეყნის პოლიტიკოსები და მათ ტაშს უკრავენ. აღარ არიან თავს აღარ უყურებენ როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეებს და როგორც ამ ქვეყნის შვილებს. ამიტომ 26 ოქტომბერს ზუსტად ეს არჩევანი იქნება ქართულ ხალხს. ჩვენ გვინდა საქართველო, თუ ჩვენ გვინდა სხვა ქვეყნებიდან თუ სხვა ჯგუფებიდან მართული ტერიტორიული ერთეული. შეიძლება ეხლა მე დაგისვათ კითხვა. სიმბოლურ ვეტოს სიმბოლურად დაუძლებთ. სიმბოლურ ვეტოს სიმბოლურად დაუძლებთ. თქვით რომ არ მეხება ეს საკითხი მეო, მაგრამ რამდენადაც თქვენ წარმოადგენთ ქართული ესების ხელისუფლებას, იმდენად მაინც გეხებათ ხო როგორც მინიმუმ, რომ საელჩოებას საქართველოს სხვადასხვა ქვეყნის საელჩომ სხვადასხვა ქვეყანაში არ მეხება კი არ ვიცით ხო რა. ხო, მოკლედ მე გაწვდით ინფორმაციას იმის შესახებ, რომ თქვენ გაცხადებას კომენტარში დადასტურებულად გაავრცელა ინფორმაცია იმაზე, რომ 26 მაისის ღონისძიებას 26 მაისს
არ აღნიშნავს. ტექნიკური მიზეზია ამის, აი თქვენს ნათქვამზე ვერ გავაკეთე. რეშინია კითხვა კითხეთ საგრესაკს. მაშინ კითხეთ საგრესაკს. მეუბნებით, არ ვიცით რომ არასდროს არ მეზარება კომენტარი ბევრ საკითხს. მინისტრის განცხადებაზეც უნდა გკითხოთ. ის იმყოფებოდა საქართველოში და თქვენ მიმართ მისი განცხადებები დღესაც მოვისმინეთ წინა დღეებშიც და ეს ადამიანი, რომელიც წარმოადგენს ქვეყანას, რომელსაც გავლენა აქვს მათ შორის ჩვენი ევროინტეგრაციის პროცესი, ანუ არის გადაწყვეტილების მიმღებ ქვეყნებს შორის აცხადებს, რომ ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების საკითხს დააყენებს. ამის შემდეგაც კი თქვენ ფიქრობთ, რომ არარეალისტურია საქართველოს ან უვიზო მიმოსვლა შეუჩერდეს, ან მისი შემდგომი წინსვლა შეფერხდეს ევროკავშირში. საქართველოს მიმართ სანქციებს, როგორც ზემოქმედების ბერკეტს, აქამდე იყენებდა რუსეთი. თუ კი ვინმეს უნდა დაადგეს რუსეთის გზას საქართველოს მიმართ და ბერკეტად გამოიყენოს რაღაც სანქციები, რაღაც პრობლემები, ეს მათი გადასაწყვეტია, ასე რომ უსწრებთ წარმატებას ამ გზაზე. საქართველოს ქართველი ხალხის მიმართ აქამდე სანქციებს და ასეთ გადაწყვეტილებებს შეზღუდვებს, როგორც ზემოქმედების ინსტრუმენტს იყენებდა რუსეთი. თუ კი ვინმეს უნდა რომ რუსული მეთოდებით მოახდინოს გავლენა ქართულ ხალხზე, მიიღებს ზუსტად იმ პასუხს, რასაც რუსეთი იღებდა ქართული ხალხისგან, რომ ქართულ ხალხზე ასეთი ზემოქმედება და შანტაჟი არ მოქმედებს. ჩვენ რუსეთი ხან ემბარგოს გვადებდა და ღვინო ვერ გახქონდა ქართულ გლეხს, ხან რა იყო და ხან რა იყო, ქართული ხალხი როგორმე ამას ყველაფერს ქართული ხალხი ამაზე ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება ბატონშალო. ანუ საქართველოს მიმართ სანქცია უდრის საქართველოს მიმართ სანქციას. ის ვინც დაუწესებს ქართულ ხალხს სანქციას, მოიქცევა რუსულად. კიდევ ერთი კითხვა მაქვს თქვენთან, თუ შეიძლება კანონთან დაკავშირებით უნდა დავასუსტო. ვის ეკუთვნის ინიციატივა, რომ ეს ჩაწერილი იყო კანონში, რატომ ჩაიწერა მოგვიანებით და არა პირველივე რედაქციაში? ვისი ინიციატივა იყო და რა დასაბუთება აქვს ამას? ეს ინიციატივა, მომხსენებლის ინიციატივა იქნებოდა. ჩვეულებრივი ბევრი მომხსენებელი ყავდა. ისეთ გამოქონდა ბოლოს ან იოხანაშვილის გამოქონდა, შეელობის საკითხი იყო, ჩვეულებრივი არაფერია განსაკუთრებული არ არის. იყო რო ამბობთ, აი ამას ვერ ვიგებ, იქ იმსჯერებს შეამთებას, იმიტომ რომ ოპოზიცია ვერ იხსენებს ამაზე მსჯელობას. რას გაიხსენებს ოპოზიცია? ოპოზიცია აზზე არ არის საერთოდ ამ კანონის რა უნდა გაიხსენოს და წარმოდგენა არ აქვს საერთოდ ამ კანონთან დაკავშირებით. ოპოზიციას დაუწერეს ლოზუნგები გარედან და ამ ლოზუნგებს გაყვირია. იარლიყი მისცეს, იმეორეთ ეს იარლიყიო და გარედან როგორც უთხრეს იმას აკეთებენ. წარმოდგენა არ აქვს ამ კანონზე საერთოდ ოპოზიციას რას ენდობთ ეს? ჩვენც არ გვახსენებთ ანუ ხონდა აღენიშნა რომ ნახეთ ბატონაშალო ტრიბუნასთან ხონდა აღენიშნა მომხსენებელს ამის შესახებ რამე ახლა რომ ნახავთ მასალას ნახავთ ტრიბუნასთან მომხსენებელი ამაზე საუბრობ მოგეთ ამ საკითხს ერთი რომ ამოუწურო რა საქმე რაშია იცით რომ თქვენ ნახავთ არა საქმე იმაშია ხა ნუ ვატყობ ესე იგი საიტს მიყავთ გინდათ რაღაცა სკანდალი წარმოსახვდეთ სინამდვილეში რა YouTube-ზე არის შევძადით YouTube-ში პარლამენტი აირჩა და პირდაპირ ნახავთ თელი რა ქვია მოსმენა თუ რა ქვია სხდომა შეგიძლიათ ნახოთ YouTube-ზეც, Facebook-ზეც, პარლამენტის ვებგვერდზეც და თუ გინდათ სტენოგრამასაც მოგაწვით. არ ვიცი, ყველაფერი ჩვენ რო გამჭვირვალე ვართ პარლამენტი, ეგეთები იყვნენ ნეტა NGO-ები. მოკლედ, ეძებთ რაღაცა სკანდალი გინდათ, სინამდვილეში არაფერი არ არის, ტექნიკური საკითხი არის აბსოლუტურად, რომელიც ეხება საერთოდ არ ეხება რეგისტრაციებს და ასე შემდეგ, ეხება რომ შესაძ ინფორმაციის მოპოვება არის საჭირო, ეს ინფორმაცია არის ხან იურიდიულ პირთან, ხან ფიზიკურ პირთან, ამის მოპოვება არის საჭირო, ეს არის და ეს ტექნიკური საკითხი არ არის ამაში არაფერი. რომ ყოფილიყო მერწმუნედ, რომ ხო არ ეხება რეგისტრაციის ინფორმაციის მიღების ვალდებულება გავრცელდა ფიზიკურ პირებზე ხო ყველა ამბობთ რომ კანონი საერთოდ არ ეხება ფიზიკურ განწყობას აღმოჩნდა რომ ეხება ბატონშალო მაგაში ეს აქვს სკანდალი კი არ არის არა აღმოჩნდა რომ თქვენ არ გესმით რას ნიშნავს სიტყვა ეხება ნიშნავს რომ სუბიექტი რომელსაც არეგულირებს ეს კანონი არის ფიზიკური პირი ანუ პირი რომელიც უნდა დარეგისტრირდეს როგორც უცხოური გავლენის თუ ინტერესის გამტარებელი ორგანიზაცია ხომ ამას გულისხმობს კანონი და შეხება გულისხმობს ეს უნდა შეხებოდა როგორც ამერიკაში არის მკაცრი კანონი დრაკონული და მოქმედებს ფიზიკურ პირებზე ჩვენ ეს მკაცრი და
გადაჭარბებული სიმკაცრე ამერიკული კანონის არ გადმოვიღეთ, არის მხოლოდ ორგანიზაციებზე და უფრო რბილი მიდგომა ამოირჩიეთ, ვიდრე ეს ამერიკის შეერთებულ შტატებში არის და მორჩა. არანაირად არ ეხება ეს შესაბამისად ფიზიკურ პირებს. აი ეს არის საკითხი. ეხება, მაგრამ არა მკაცრად. უყურეთ, ეხლა რეგისტრაციაზე რო წავა ორგანიზაცია, იქ იმის თანამშრომელი მივა სარეგისტრაციო და ფიზიკური პირი გადაადგილდება, რომელიც დოკუმენტებს მიიტანთ. ეხლა თქვენ თუ ასე უტრირებულად უყურეთ თქვენ კანონმდებლობას, არ არის სწორი. კანონი არ ეხება ფიზიკურ პირებს. მედიასთან გაკეთებულ განცხადებებზე სალომე ზურაბიშვილის რომ შევა. რისი გამოსწორებს? ქვეყანაში მიმდინარე პროცესების ასე განაცხადა. ქვეყანაში მიმდინარე პროცესი არის შემდეგი, რომ ჩვენ გვაქვს ეკონომიკური ზრდა, ჩვენ გვაქვს უმუშევრობის კლება, ჩვენ გვაქვს სიღარიბის კლება, ჩვენ გვაქვს საშუალო ხელფასების ზრდა, ჩვენ ქვეყანაში, რომელიც შემორტყმული არის კონფლიქტებით და ომებით, არის მშვიდობა, იმ პირობებში, რომ ორი ტერიტორია ოკუპირებული არის, ჩვენ შენარჩუნებული გვაქვს მშვიდობის ის დონე, რომელიც უზრუნველყოფს მოქალაქეების უსაფრთხოებას და ეკონომიკურ განვითარებას. ქვეყანა დგას სწორ გზაზე, სწორი ტრაექტორიით და ამის დადასტურება იქნება 26 ოქტომბრის არჩევნებში. პარლამენტის თავმჯდომარე პასუხობდა მედიის შეკითხვებს, ახლა კი შეგვიძლია მოვიცნოთ მინუტის განცხადებები, რომელიც მეუფე შიომ და ირაკლი კობახიძემ სამების საკათედრო ტაძარში გააკეთა.